kupi Labirinti. Labirinti. So green, it whispered in tales of good. Oh, how we come inside the world. We are young overlords. It's not your better stop. Let me build the ruins. Peace and trust can win the day. This planet of illusion. შეხმაწბილებული ჯგუფი ხართ და რა შემიძლია დავამატო ის რომ უდავთ პროფესიონალები იდგანენ ახლა ჩვენს წინაშე და მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო. სტეფანე, შენ უნდა გვიპასუხო. ჯგუფი ლაბირინთი რჩება თუ მიდის? ჯგუფი ლაბირინთი რჩება. გილოცავთ. და სტეფანეს კატეგორიაში პირველი ჩანაცვლების ჯერი მოვიდა. სკამებზე შედან. Out fronts. Mixtura. Killer beats. Dodi და გოკა. სტეფანე, შენ უნდა გვითხრა, რომელი მათგანი წავა სახლში? მოდი მარტივად ვილაპარაკოთ, მიმართულება მიმართულებაში უნდა გავცვალო. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით ვარ, მაგრამ ეხლა მოუწევს პროექტის დატოვება ჯგუფს Outfront. Outfront მიდის სახლში, ძალიან სამწუხაროა. თუმცა ესე გადაწყვიტა მათმა მენტორმა. აპლოდისმენტებით გავაცილეთ ჯგუფი Outfronts. ხოლო მათ ადგილს დაიკავებს ჯგუფი ლაბირინთი. მიუსაჯეს.